მოკლედ მეგობრებო, უზბეკეთის ვიდეო მზად არის. დღეს საღამოს 9 საათზე დავდებ ჩემ YouTube არხზე და დიდი თხოვნა მაქვს, რომ აუცილებლად გადახვიდეთ და უყუროთ. და ასევე გამოიწეროთ ჩემი YouTube არხიც, რადგან ამ ვიდეოში ძალიან დიდი შრომა ჩავდე, როგორც მატერიალური, ისე ფინანსური, თან მთლიანად ჩემი აწყობილია ვიდეო რა. მოგეხსენებათ, რომ ჩემ შესაძლებლობებს საზღვარი არა აქვს, ახალი პროფესიაც შევითავსე და მუშაობ იმ პროგრამაში, სადაც რავი, მთელი ცნობილი ჰოლივუდის სერიალები და ფილმები მონტაჟდება. მაგ პროგრამაში მუშაობ მეგობრებო და ჩემი აწყობილია ეგ ვიდეო და გამიხარდება თუ გადახვალთ, უყურებთ და გამიზიარებთ როგორ მოგეწონათ, რა მოგეწონათ, რა არ მოგეწონათ და ასევე არ დაგავიწყდეთ ჩემი YouTube გვერდის გამოწერაც.